Hay es tendencia a sebis mateba umusheva robis zrda es gardzeldeba santoharot tu ar mohta direuli tsulevebi kveqnis martvashi aga im kveqnebs ro vedarebi chve kho i krizisebi xteba magram arsebobs antikrizisul programebi dgeba da gamodien am krizisebidan magram chven egets ro ar gvaqs saputzveli ar gvaqs rogor gamovidet am krizisidan amigetsa ra aris saqiro jer kveqanashi unda moçesrigdes მოსახლეობის დაპირისპირება არ უნდა იყოს. ესე იგი პოლიტიკური კრიზისი უნდა აღმოიფხვრას. პოლიტიკური კრიზისი რო აღმოიფხვრას, ამისათვის ნება საჭირო, პოლიტიკური ნება დაპირისპირებული მხარეებისა. და აქ რასაკვირველია მთავარი როლი მაინც მართველ ძალას ეკუთვნის და მათ უნდა გაიღო, ესე იგი გადადგან ეს ნაბიჯები. ეს ერთი, უნდა გაირკვეს საგარეო ვექტორი. Petrat unde am văzut acolo site mi-vdivar. Așa, își da își investitor sau investitor de vila pară că po investitori este tim bize vizitare an care se muvaro aricis. Ra vectori site ragan uite are bas ras va pire site mi-vdivar că își așteptă po mici investiții vidasul ikneva tu arikneva. Unda აკა ჩატარდეს სასამართლო რეფორმა, ხა ფელმა სოფლიო მიწის რომ ჩვენ სასამართლო არ აგვაქვს და არის რაღაც პოლიტიკური დაკვეთების შემსრულებელი ბიურო. ხა აქ არ ვერ განვითარდება ეკონომიკა. აი ესეთ სიტუაციებში. აი ყველაფერი და კიდე ბევრი რამე შემადგენელი ნაწილი იმისა რომ საქართველოს დაიწყოს სისხლა და კეთილდღეობა, უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი და ხა თუ ერთ ადგილზე ვიდგები და მარტო იმას ვიძახით, რომ შენ ხარ აი შენი ბრალია, არა შენი ბრალია, ესე ქვეყანა ვერ აშენდება და არც კეთილდღეობა არ იქნება, სამწუხაროდ ესეა.